ყველას მოგესალმებით, ძვირფასებო, მე ვარ ნინი და ეს არის ჩვენი ნომერ მეორე მეგრული მუკბანგი. აქ მაქვს ღომი და სულგუნი, შემწვარი, ქათამი, კიტრი, პომიდორი, ბრასი. ეს არის მეგრული ბაჟე საწებელი, ოღონდ არა ბლენდერით, ამეთ ხელით ქვასანახში გაკეთებული, რომელიც 1000-ჯერ უფრო გემრიელია ჩემი გემოვნებით, ვიდრე ვთქვათ გაკეთებული ბლენდერით. ეს არის ბულიონი ამ ქათმის, რომელიც ჯერ იქნა მოხარშული და შემდეგ შემწვარი, იმიტომ რომ არის არა პატარა ვარია, არამედ ვაიმე, არამედ უკვე ქათამი. და ეს არის კომშის კომპოტი. ძალიან ძალიან მშია და მოდით დავიწყოთ ჩვენი გემრიელი მუკბანგი. დიდი ალბათობით ხელით შევჭამ, იმიტომ რომ მე მიყვარს ღომის ჭამა ხელით. ვერასდროს ვერ ვჭამ ღომს გემრიელად. ისე, აი ასე. ამიტომ იყოს ხელით. გადავაღოთ ხორცი, დავასხათ საწებელი. ასე. და ვაიმე, ახლა თქვენ ვერ ხედავთ აი ამას, ჩემს თეფშს, ამიტომ გამოვაჩინოთ ჩემი თეფში. აი ასე. ამას ისეთი გემო აქვს, აი არ ვიცი. აი არ ვიცი, პროსტა წამოვიღე რა თქმა უნდა ფრთამ. ხო იცით, ჩემი და ფრთის სიყვარული. ხომ ეს თორა გემრიელია. თითქოს აქ ყველაფერი ამიდორიც კი უფრო გემრიელია. ამბობ ჩემი აღქმა ეგეთი. მე არ ვარ მეგრელი, მაგრამ უზომოდ მიყვარს სამეგრელო და მეგრული საჭმელები, სტუმართმოყვარეობა, ხალხი. რავი, რა თქმა უნდა, ეს ცხადია. ჩემი შვილებიც მეგრელები არიან. და ეს ბევრზე მეტყველებს. წვიმს დღეს. ალბათ გესმით, წვიმის ხმა არ ვიცი. წვიმის და წვიმა მაღარ გადაიღო. მე ხო იცით, მიყვარს წვიმა. იმიტომაც ცუდი რომ ბავშვი ეზოში ვერ გავათორე. სხვა მხრივ წვიმა ჩემი მეგობარია. ეს არის რავი, სასწაულად გემრიელობა. ზოგი ძალიან კოხლად ჭამს ერთად ღომთან ერთად საწებელს და თან ჩანგლით. ყველაფერს პრაქტიკა უნდა, მე ვერა. იმდენი რამე მოვიტანე, გზაში ვიცინოდი. ოღონდაც არ გავს კლეთქო. რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ შევჭამ. მაგრამ მაქსიმალურად ვისი ამოვნებ.
კომპოტი კომშის, მე ხო ვიცით კომში მიყვარს. ცოტა წყალი დავამატე. იმიტომ რომ ძალიან კბილია ჩემი საყვარელი ნაწილი. ფრთა. გესმით? გესმით ქათმები? ქათმები. ჩიტები როგორ გალობენ ის ხალს მიშლის და აი ასე. ახლა ვფიქრობდი რომ შემეძლოს მეთქი ეს სიამოვნება გაგინაწილოთ. და მომივიდა აზრი რომ გინაწილებთ როგორც შემიძლია. ზემოთ ცოტა ცივა, მაგრამ კიდან უკვდან ცოტა შუქი გვირტყავს, მაგრამ ეგ არაფერი. ამას სხვა გემოაქ. თელი ცხოვრება. უთითესი სიამოვნებით ვიცხოვრებდი აქ. ვუყურებდი ამ წვიმას, უხალ გამეღვიძა. და როგორ იცით, აი რომ აწვიმს სახლს. აი მე როგორ მიყვარს ეს განცდა. ამას ქვია თურმე, ნახეთ ასეთ ნაჭერს, რომელსაც აქ. აი ისინი, რა ქვია. ძვლები მე მიყვარს ან ეგეთი ნაჭრები. გოცხოცხო. პირველად როგორ გავიგე? გოცხოცხოს ამბავი. მოვიდა ნაზიბებია წინა წელს. ვინც უყურებს ჩემს ვლოგებს, იმათ იციან. ხოდა კონდა შემწვარი ქათამი, მადო მოიპატიჟა. ჯერ ძალიან უარობდა. ხოდა მე თქვა გოცხოცხოს ავირებო. მე მეკონა გოცხოცხო იყო გამცხარ. ანუ არ მშიაო და ამიტომ ამას ავიღებო. ეგრე მეკონა რა თქვა. ხოდა მე ეგრე ვკითხე არ გშიეთ მეთქი და მე მითარგმნეს და ვიციან. ისეთი გემრიელია просто აი ვიცი. ბევრი მარილით მე როგორც მიყვარს. ზუსტად ისე. წამე საჭმელი კი არა, წამალია. ანუ რო განკურნავს ისე.
ასე მგონია. აქ რო გიცხოვრო, არასდროს მოუხდები. Да, ეგ მგონია კიდე ზღვაზე. ყოველ დღე ზღვას რო უყურო, არასდროს მოუხდები. Да, ასევე აქაც. აი, ეს წვიმა რომ ესმოდეს ხამე. ამ ჰაერს რო ვსუნთქავდნენ. ეხა, გაიცინებენ. წყალს ჩემთვის გემო აქ მერცი რო თქვი ერთხელ გაიცინეს. Мара. Агорс кей самаграл შემოვდივარ, მეჩვენება სხვა ჰაერია. არ ვიცი, მე ესე მეჩვენება. შეიძლება მეჩვენება, მარა აი სხვანაირი სუნია, სუნიც კი სხვანაირია. და მე ეგ მომწონს. აი ხვარი ადგილი რო მიხვედი, ძალიან მაგარი ადგილია, მაგრამ შენი არ არის. აკავრობა კიდე. ძალიან ჩემია. წინა ცხოვრებაში მეგრელი ხვარ ვიყავი. ანუ ხოიცით მე აფერისტი არ ვარ და ამას იმისთვის არ ვამბობ, რომ ვიღაცას ვასიამოვნო 1000 წელი. თუ არ მომეწონება ვიტყვი, რომ არ მომწონს და ვсё. ვისაც არ მოეწონოს. ესეც უნდა გავსინჯო. დიდი კოვზი ამაში ვერ ჩავდე, ამიტომ პატარათი იყოს. სამკურნალო წნიანი. კაც ფეხზე რო წამოახტან ხტუნებს. ეს ქათამი ჯერ მოხარ შემარდო. მერე შეწვადა. ეს ბულიონი რო ქონდა. მოდი სუპი გააკეთეო მითხრა და ჩავასუპეთ. ამასაც და ან თბილისში შეიძლება საუკეთესო რესტორანში ვერ ჭამო ეს გემო. აქ სულ სხვა არის. ჯერეთი იმ ადამიანს გაკეთებული, ვინც ბავშვებიდან ამზადებს. უნდა მეორეც ერთი არა ფულისთვის. ბიზნესისტვის არამედ ოჯახისთვის. ყველით კითხა სულგუნი რა აღებს? სულგუნი ღირს 22 ლარი. მარა თბილისში რომ ყიდულობ და აქ რომ ყიდულობ. ახლოსაც ვერ მოვა. ის ამასთან. მადლობა თქვა. ხალხსო არა აქო. ძროხის საჭმელი ცუდი ამინდები რო გაგრძელდა. და გარახაშიო ცროხები შიმშილით ხოცებიანო. წარმოიდგინეთ როგორ უჭირს გლეხს სამწუხაროდ. აქ იმდენი შრომა, ვაიმე ყოველ დღე. ყოველ დღე.
აი ადამიანს რო თან შეგერგოს, აი ეს შეგერგება ბოლომდე. ვინც ცხოვრობთ სოფელში და მიგიწვდებათ ხელი. ერთი წუთით არ იღელვოთ, რომ ახლოს არ არის სუში, არ მაკდონალდსი, რა მაკდონალდსი და რა სუში. ხალები გამეყინა. მაგრამ ეგ არაფერი. ოზი რო არ მქონდა, ჯერ წვენი ვჭამე და ახლა ვჭამ სიცხეს იმას, მასას. აი ეს ყველი აქ ჩადებული რა გემო აქ ამას სულ სხვა. ეს ყველა შორის ზოგს ქონია რომ შეიძლება მარტოს ჩემ დედამთილი რაღაც არ მომეწონა ფრაზა. უხეშად ჟღეს თითქოს. რომადოს არ მოეწონება ის, რომ მე მუკბანგებს ვიღებ. არა და პირიქით. გუშინაც მკითხა. ნინი, დღეს მუკბანგს არ იღებ? და ეხლა. აბა, ისიც წაიღე, ისიც წაიღე, ისიც წაიღე. არ დაგავეწყოს. ანუ სხვა ვარიანტში ტოქსიურ ადამიანთან მე ურთიერთობა არ მექნებოდა, ვინ დამაძარებდა. ღმერთო, ეს რა იყო პროსტა? ეს რა იყო? ასევე ძალიან კაი ისიც, რომ ჩემი ჭამის ოდენობაც არ უკვირს, იმიტომ რომ უყვარს ჭამა. და ეგ ძალიან კაია. რამ დაიძინა და გადავდეთ თეთრი ჩიჩქები. ხორცი ყავს. ნეტავის გავს. ეს არის ეზოს პრასი. არ მიყვარს პრასი. მერა შენ ეზოს შეამოსული სხვა არი. აქ არ უყვართ წვიმა. იმიტომ რომ ბევრი პრობლემა მოაქვს ყოფითი ხასიათის. მაგრამ ისე მიყვარს. ხმაც კი მარტობს. აი მე აი ეს ისეთი მწარეა. მე წვერ შევჭამ. მადო მითხრა ღომი ბოლომდე შეჭამეო, მაგრამ არ შემილია.
მართლა. გავსკდები. უფრო კაია. კომპოტი ყველაზე მეტად მიყვარს ხილი. თქვენ ღანდელი მუკბანგი შედგა ევა არტირის მოდემრიო ჭამემ და ძანკმაყოფილი თუ მოგეწონა ცირფასება და მილაიქეთ თბილისში თუ არ მილაიქებთ ხოლმე აქ და მილაიქეთ იმიტომ რომ აქ ორ მაგი და სამ მაგი ძალის ხმა მჭირდება ავ გადავიღო ბავშვის გამო და ანუ უნდა ამოვიტანო მოვაწყო ეხა იქ ამომიტანა ეს ყველაფერი და ძალიან გამიხარდება თუ კი ვნახავ ბევრ ბევრ ლაიქს მიყვარხართ ძალიან კაცნით ეხავით და თრავით გემშვიდობებით კიდე იქნება მუკბანგი სამეგრელო და აკა დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ